გამარჯობა, მე ჟურნალისტი ნინო ხაჩიძე ვარ. თქვენ უყურებთ YouTube-ზე ჩემს არხს გეოპოლიტიკა ნინო ხაჩიძესთან ერთად და დღეს ჩემი სტუმარი არის ექსპერტი ახლო აღმოსავლეთის საკითხებში ვასილ პაპავა და მასთან ერთად ჩვენ ვისაუბრებთ საქართველოში მიმდინარე შიდა პროცესებზე, გეოპოლიტიკური, ანუ ჩვენი ქვეყნის გარეთ მიმდინარე მოვლენების კონტექსტში და სანამ ჩემ სტუმართან ერთად დავიწყებდი საუბარს, მე მინდა გითხრათ, რომ მესმის ზოგიერთი თქვენგანის შენიშვნები, მე მაქსიმალურად ვცდილობ გავითვალისწინო თქვენი სურვილები, თქვენი შენიშვნები, მაგრამ ეს არ არის კლასიკური ტიპის გადაცემა, არამედ ეს არის გადაცემა ჩანაწერი დიალოგის რეჟიმში, ასე რომ ძალიანაც ნუ გაღიზიანდებით იმაზე, რომ მეც გამოვთქვამ ხოლმე ჩემ აზრს და ძალიან დიდი მადლობა, თუ კი მართლაც გაგებით, მოეკიდებით ჩემს ამ თხოვნას. ახლა კი ჩვენ დავიწყებთ მსჯელობას თემაზე, როგორც გითხარით, საქართველოში მიმდინარე შიდა პოლიტიკური პროცესები, ქვეყნის გარეთ მიმდინარე პროცესების კონტექსტში და ეს ორი პროცესი ერთმანეთთან ძალიან მჭიდრო კავშირშია, მიუხედავად იმისა, რომ საშინაო და საგარეო პოლიტიკა ისედაც გადაჯაჭვული არის ერთმანეთთან, მაგრამ დღეს უკვე ძალიან გამწვავებულია ვითარება ამ მხრივ. ბატონო, ძალიან დიდი მადლობა, რომ მოხვედით და ჩვენ ერთად ვისაუბრებთ ამ მართლა ძალიან მნიშვნელოვან თემაზე. მე მაგალითად შემოდგომისთვის ვარაუდობდი, რომ რუსეთის ფედერაცია აუცილებლად რაღაცა ღონისძიებებს გაატარებდა, აკრძალვის კუთხით, ხო, ეკონომიკურ სანქციებს დააწესებდა, რაღაცა ფსიპოვი და მაგათ ჩემთვის მოულოდნელი იყო, რომ ეს პროცესი დაიწყებოდა, ვთქვათ, ივნისის შუაში და ტურისტულ სეზონსაც, აქტიური ტურისტულ სეზონსაც მოიცავდა. თუმცა ვარაუდობ, რომ შემდეგი სვლები ალბათ იქნება შემოდგომისთვის, მაგრამ ამაზე ვისაუბროთ. როგორ ფიქრობთ, რატომ გადაწყვიტა, რომ აი ზაფხული არ დალოდებოდა შემოდგომა, ჩვენი პოლიტიკური პროცესების გამწევის ყველაზე იდეალური ვარიანტი დრო არის შემოდგომას და ეს სპონტანური იყო თუ უბრალოდ სიტუაცია ისე მომწიფდა, რომ თუ გამოვიდოდა გავრილოვის შემთხვევაში, მაშინ რუსეთი თავის ჩანაფი, თავისი გეგმის განხორციელებას შეუდგენდა, ეს ძალიან გავს, კარგად გათვლილ და გრძელვადი ეგეკოს. მე ხართ იმის, რომ ჩვენ ქონია ურთიერთობა რუს პოლიტოლოგებთან, ერთადაც ვისაუბრებ მათთან და ისინი ერთხმაში ამტკიცებენ, რომ რუსეთს აღარ აინტერესებს საქართველო, მაგრამ ეს მოვლენები მოწმობს, რომ აღარ აინტერესებს კი არა, ძალიანაც აინტერესებს. თქვენ ამას უკავშირებთ პომპეოს განცხადებებს და აი ამერიკის ეს ღია მხარდაჭერას შავ ზღვაში ნატოს გააქტიურება, სადაც ჩვენც მოვიაზრებით მის დასაყრდენად, თუ ამ მთელ ამ პროცესს აი გავშალოთ, რა შეიძლება და გამოეწვია ის ვითარება ქვეყნის შიგნით, რაც დღეს ჩვენ გვაქვს. მოგესალმებინა, მადლობა მოწვევის ის, მოგესალმები მაყურებელს. თქმა თუ შეიძლება, კი ბატონო. ხო, ნუ საქართველოს პოლიტიკურ სივრცეს რომ გადავხედოთ, ფაქტიურად ყოველ წელს ხდება ესეთი რაღაც ექსტრავაგანტული მოვლენა, ამ კუთხით ჩვენი პოლიტიკოსებიც არ გამოირჩევიან რაღაც წინდახედული რაღაც სახელმწიფოებრივი აზროვნებით და თვითონ ამ ცეცხლზე ნავსაც ასხამენ. აი თუნდაც პანკესის თემა, რაც ახლახანს იყო, აი დავით გარეჯის თემა, ანუ ზედმეტი რაღაც წინა მომზადების გარეშე ექსპერტებთან შეუთანხმობის გარეშე, ანუ ის ხალხი, ვინც არ ერკვევა ამ საკითხში, არ შეუძლია გათვალოს თუ რა გეოპოლიტიკური დივიდენდები შეიძლება საქართველომ დაკარგოს აი ამ უაზრო გამოხტომებით. კი, გასაგებია, საზოგადოებაში არსებობს უკმაყოფილება მთელი რიგი მიმართულებით. ეს არის სამართლიანი, გამომდინარე იქიდან, რომ თვითონ საქართველოს სახელმწიფოებრიობის არსებობა 92 წლიდან ძირითადად თავის მასაში დაკავშირებულია მარცხით. ყველა სფეროში. ეკონომიკა, საშინაო, საგარეო პოლიტიკა, ანუ ამ კუთხით საქართველო ვერ დაიტრაბახებს რომელიმე მიმართულებით, რომელსაც გააჩნია რაიმე დიდი გარღვევა და რაიმე ასეთი გეოსტრატეგიული მიღწევა. კი, საქართველოს გავლით განხორციელებულია მთელი რიგი გეოსტრატეგიული მნიშვნელობის პროექტები, ეს ბაქო-თბილისი ჯეიხანი, ასევე ნავთობის, გაზის, ბაქო-თბილისი ყარსი, ეს რკინის გზის პროექტები, თუმცა მაინც ეკონომიკური თვალსაზრისით ძირითადად საქართველო არის მაინც მიმული ტურიზმზე, ხო, რომ ჩვენ ხედავთ, რომ რამოდენიმე მილიარდი. ეს მა არ არის ცული, იმიტომ რომ საკუთ ბევრს ხარჯავენ ტურისტები, მაგრამ დივერსიფიცირებული არის. ხო, მაგაზე ახლა მაგამდე მივარ, იმიტომ რომ აი ამ ტურისტების ნაკაჩი, როგორც პრესაში გაჟღერდა, 30% მოდის ტურისტებზე რუსეთიდან. ხო, ეს ახლა რამდენასობით მილიონი დოლარია, თან იმ ფონზე თუ
რაც კრიტიკული მასა არ არის ყოველ შემთხვევაში 30%. კრიტიკული არა, მაგრამ სანამ ალტერნატიული წყაროები თვითონ აი ამ დანაკარგეს, რაც შეიძლება ახლა მოყვეს აი ამ რუსეთის მხრიდან სანქციების დაწესებას, თავისთავად მაინც საგზნობი იქნება ეკონომიკაში და იმ მოსახლეობის, ვინც ძირითადად იყო ორიენტირებული აი ამ რუსეთის ტურიზმზე. მაგრამ აქ არის მეორე მხარეც. რუსეთი რამდენად სანდო სავაჭრო ეკონომიკური ღვინის შემთხვევაში, ჩვენ ხო ის ღვინის და მინერალური წყლების შემთხვევაში რაც მოხდა, პრინციპში ამან დადებითი როლი შეასრულა ღვინოსთვის, ღვინისთვის, იმიტომ რომ ხარისხი გაუმჯობესდა და ის მართლა წავიდა სოფლიო სტანდარტზე, ევროკავშირის დასავლურ სტანდარტზე და ჩვენ ალბათ შეიძლება ესეც იყოს ერთგვარი გამოწვევა, რომ ჩვენი ტურისტული სეგმენტი იყოს გათვლილი საშუალოზე ძლიერ, ან ძალიან დიდა საშუალოზე მდიდარა, ძალიან დიდა ტურისტებზე ეს არ არის თქვა ამხრივ განვითარებისთვის, ეს არ არის ცუდი, მე მეტად ამას არ უყურებ როგორც ტრაგედიას და გარდა ამისა ბიზნესი უნდა ყოფილიყო მომზადებული, როდესაც საქმეც იჭერს ესეთ პარტნიორთან, როგორც არის რუსეთი, თავი დავანებოს რომ რუკას უნდა დახედოს ჯერ და აქედან მიხვდეს ამ საფრთხეს და მეორე აქვს გამოცდილება ღვინის და მინერალური წყლების შემთხვევაში, ალბათ უნდა გაფრთხილებულიყო და სწორედ რომ შეიძლება დადგეს ასეთი რისკი. დიახ, ну, იმ ფონზე, როდესაც რუსეთთან ჩვენ არ გვაგაჩნია დიპლომატიური ურთიერთობები, რაც ასახავს იმ გეოპოლიტიკურ მდგომარეობას, რაც გაგვაჩნია აფხაზეთის და ცხინვალის რეგიონის წართმევა, ოკუპაცია, რუსეთის მიერ დამოუკიდებელ სახელმწიფოებთან აღიარება, თავისთავად ეს არის უმთავრესი ფაქტორი, რაც ხელს უშლის საქართველოს-რუსეთის ურთიერთობის ნორმალიზებას. რუსეთი აღენებს საქართველოს ურთიერთობის დალაგების წინაპირობად იმ ფაქტის აღიარებას, რაც უკვე სახეზე გვაქვს, ხო? და რასაც თავისთავად საქართველოს მოსახლეობა და ვფიქრობ არც პოლიტიკოსები დაეთანხმებიან ამას, იმიტომ რომ ვინც დაეთანხმება ამ რეალობას, მისი პოლიტიკური კარიერა, მინიმუმ პოლიტიკური კარიერაზე საუბრობ, სხვა რა შედეგები შეიძლება მოყვეს, ეს უკვე სხვა საკითხია. მაგრამ ეს პოლიტიკურ კარიერ იქნება დასამარებელი. და ალბათ რუსეთმა იცის კიდევ და ასეთ ხო შეიძლება თქვა შემოგთავაზოს ასეთი ფორმულირებით რომ აი ამ სადაო საკითხზე არ ვილაპარაკოთ. ხო არის ასეთი დათქმა შეიძლება არც რომ არა. აი სამობს არა, თუნდა მიიღოთ ეს რეალობა და ამის შემდეგ დაიწყეთ ლაპარაკი. ერთადერთი ფორმატი რაც ამ წლების განმავლობაში ამ დიპლომატიური ურთიერთობის შეხვედრის შემდეგ იყო ეს კარასინი და აბაშიძის შეხვედრები, ასე ვიტყვიან. ჩაიპიტი, ხო, რომელიც ფაქტობრივად აფლის მომტანია უბრალოდ ინფორმაციის მოწოდება არის აი ამ კარასინის ზეპირმეტყველებით, მისი განცხადებებით, ეს არის კრემლის განცხადებები, რომ რუსეთი ძირითად ნაწილში მაინც სადაც გაუვა, იქ აპრავებს აი ამ რეალობას, ანუ მოუწოდებს საქართველოს ამართლებს. თუმცა ლავროვის განცხადება არც ისე დიდი ხნის წინ, რომ საქართველოს უნდა შეეგუოს ახლა. ნუ ახლა რუსეთისთვის ადვილი სალაპარაკო ახლა. არა, რუსეთის პოზიციას გასაგებია ახლა, მანდა თქვას რომ შეეგუოს, აქ ჩვენ ვართ თავარი. შეეგუებით თუ არა. დიახ, ნუ ახლა კონკრეტულად ამ პროცესებზე რაც მოხდა თვითონ ამ რუსეთის რეაქცია. ანუ ეს ერთგვარი სიგნალია საქართველოს ხელისუფლებისა და მოსახლეობისთვის, რომ რუსეთი არ არის სამდო სავაჭრო ეკონომიკური პარტნიორი. რაც უფრო მეტად ვიქნებით მიბმული რუსეთზე, მას მით უფრო დიდი ბერკეტი ექნება საქართველოსა მოახდინოს ზეწოლა. აგერ ავია მიმოსვლაზე შეზღუდვები წესდება, ტურისტების ნაკადზე უკვე იყო, ну, ცირე ნაწილი, მაგრამ ამას ალბათ კიდევ მოყვება სხვა ნაკადები. ისიც უნდა გახსოვდეს, რომ რუსეთიდან გზავნილები რაოდენობა აღემატება, პირველ ადგილზე აღემატება ევროპიდან ქართველი ემიგრანტების მიერ გამოგზავნილ აი ამ ფულადნაკაც, თავისთავად ეს ფულადნაკაც ეს ხელს არ შეუშლის. არა, ხო არ შეუშლის, მაგრამ შეიძლება არსებობს მაინც ეს მომენტი, ხო შეიძლება მანდ რაღაც შეზღუდვები დაწესდეს. ნუ შეიძლება გამოცხადონ კუდიანებზე ნადირობა, როგორც იყო აი ამ 2008 წლის შემდეგ, როდესაც ქართულ გვარიანები მიმართანო დაიბარეს ყველა და რეპრესიები. რუსეთის პოლიტიკა. იაპონიის რო გაახსენდა, რომ ქართველია, სწორედ მაშინ მე. ანუ ეს იყო, ეს ახალი არ არის. დიახ, ну რუსეთის პოლიტიკის პრაქტიკაში ეს აპრობირებული მეთოდია გამოსtildeილი. როგორ მოქმედებს ახლა ეს, არ ვიცი, მაგრამ თვითონ ეს ქმედებები ახლა რაც რუსეთმა განახორციელა, აი ამ ინციდენტის შემდეგ, გავრილოვის ვიზიტის შემდეგ, თავისთავად ეს უფრო გაზდის ანტირუსულ განწყობებს. კარგია თუ ცუდია, ახლა ერთი რამ უნდა ვიცოდი, რომ არც ერთი საქართველოს მოქალაქე არ შეიძლება აფხაზეთის ცხინვალის ოკუპაციას. ეს უნდა გაიგოს რუსეთმა,
და ყველა იმ ხალხმა, ვინც ცდილობს ჩვენ თავს მოგვახვიოს ეს ფაქტორი. ოღონ ჩვენი არ შეგუება, არ ცდება სიტყვე რიტორიკას. თავი ეს უკვე არის მეორე მხარე და ვფიქრობ ამ კუთხით ჩვენ წლების წინ უნდა დაგვეწყო მუშაობა ჯერ კიდევ 90-იანების წლებში შეგვეძლო ეს კონფლიქტები დაგვეკონსერვებინა გაცილებით უფრო მკაცრი ზომით. მოგვეხდინა, ჯერ ერთი იყო დაკონსერვებული, მაგრამ მოგვეხდინა თვითონ აი ამ აფსუა და ოსი სეპარატისტი ლიდერების, აი ამ ხელისუფლების წარმომადგენლების მარგინალიზაცია, იმიტომ რომ ფაქტიურად ყველა მონაწილეობდა. დიახ, რატომ ინტერპოზიციონელები არ არიან, მაგრამ მთელი ამ ხნის განმავლობაში შევარდა და სააკაშვილი შემდეგ არის დრამატული ხელისუფლება, სამი ხელისუფლება მოიარენ და შეგვეძლო ჩვენ გამოგვეცხადებინა მათი ძებნა, აგვეძრა სისხლის სამართლის საქმე, როგორც აკეთებს ისრაელი, ნუ ისრაელი უფრო აზერბაიჯანი. უნდა აზერბაიჯანი, აიო, ყარაბახის. ისრაელი არ გვინდა, დიახ. ხოდ გასაგებია, თუ ბაძავთ ცოტა ისეთ და პრეტენზია გვაქვს ძლიერ სახელმწიფოებრიობას, თუ გვაქვს, მაშინ უნდა ავიღოთ ის მაგალითები, რომელიც ჭრის და რომელიც მუშაობს, ხო, ათეულობით წლების განმავლობაში. ჩვენ ეს არ მოახდენ, ჩვენი ხელისუფლების უმოქმედობამ ფაქტიურად მოახდენა აი ამ სეპარატისტული სისხლიანი რასისტ ფაქტიურად რასისტული რეჟიმებია, ხო? დიახ. ხო, აი ამ რეჟიმების ლეგიტიმაცია ზუსტად ამ უმოქმედობების. იქ შემდეგ მოხდა მას დაუბრუნდეთ აი რუსეთის კონკრეტულ ქმედებას, იმიტომ რომ ეს ჩემი აზრით ისე გააზრებულ მე არ ვიცი ეს ძინა მათ კონდათ გეგმები რასაკვირველი ეკნება ხო რუსულ სპეცსამსახურს, არა მარტო რუსულ სპეცსამსახურს, სხვათა შორის ჩვენ ახლა ვილაპარაკოთ რუსულ სპეცსამსახურს და რუსეთთან არის გამწვეული ვითარება, მათ გეგმები სამოქმედო აუცილებლად ეკნება და აქვთ არა მხოლოდ საქართველოში, არამედ ვთქვათ ნებისმიერ ქვეყანაში და შეიძლება სიტუაციურად გამოიყენეს შექმნილი ვითარება, მაგრამ არის მეორე ვარიანტი, შეიძლება მათ სცადეს გავრილოვის მეშვეობით ხომ გასაგები იყოს, ხო, რომ თავის მას ისრაელი ერთი წვე ჩავარდნილ ჯარისკაცს გამოიწებს ომს. გასაგებია, რომ რუსეთი, რომელსაც აქვს პრეტენზია აი ამ სვერხს ძერჟავობაზე, არ გადაყლაპავდა მისი დიპლომატისადმი ასე დამოკიდებულებას. მე რასაკვირველი არ ვამბობ, რომ პროტესტი არ უნდა გამოხატულიყო, მაგრამ მე მაინც ვფიქრობ, რომ პროტესტი შეიძლება და გამოხატულიყო გაცილებით უფრო ხისტიც, ოღონდ ცივილიზებული, იმ ღონიზიების მუშაობად შეჩერებულიყო და შეურაცხყოფის ელემენტი არ ყოფილიყო, შეურაცხყოფის რაც საბაბს მისცემდა. თუმცა შეგვეძლო ჩვენ ეს ვარიანტიც გამოვიხილა, რომ მიგვეყენებინა შეურაცხყოფა და მზად ყოფილიყავით შემდეგ, ესეც ვარიანტი, ამაზეც ვისაუბროთ შემდეგ. ანუ ეს სპეციალოთი იყო დაგეგმილი. მართლა კარგად იციან ჩვენი ხასიათი, ისინი გამართლად მუშაობენ, ბოლოს ამერიკის არჩევნებში ჩაერიაო, არა? და დასავლეთ ევროპის არჩევნებში და რა გასაკვირია, რომ აქაც ამ მართავდეს 200 წელი მეც არაფერს აკეთებდა იმას გადრო ჩვენ ხასიათს სწავლობდა და ჩვენზე უკეთად კი იცის მე მგონი, ვიდრე ჩვენ ვიცი და ჩვენმა სპეცსამსახურებამ და ჩვენმა საზოგადოებამ და სახელმწიფომ და მთავრობამ. ეს დაგეგმილსგავს წინასწარ აი რუსული გამოდგმა აბოს პრაბიომსა. არა, იქნებდა რაღაც გარღვევა მოვახდინოთ, თუ უბრალოდ სიტუაციურად ისარგებლეს ამ მომენტით და ამოქმედა სხვა გეგმა B. ну ახლა რო არ გადავარდით აი ამ შეთქმულების თეორიის და რაღაც ჟიდომასონების შეთქმულების თეორიების რაღაცა მემართულებით ერთ რაღაცას უნდა გავუსვათ ხაზი. ნებისმიერი მოვლენა, რომელიც არ არის ინსპირირებული, მაგრამ იძენს გარკვეულ რადიკალურ ან მასიურ ხასიათს, ის ავტომატურად ექცევა იმ სახელმწიფოების ინტერესების არეალში, რომლებსაც გააჩნიათ თავიანთი ინტერესები რეგიონში. უპირველესად ავისთავოთ რუსეთს, ხო, თუმცა არა მარტო რუსეთს, მაგრამ ამ შემთხვევაში ხო, ნუ ირანიც და დასავლეთიც ამერიკის შეერთებულ შტატები დირიჟორი ახლა ვინ არის აი ამ სიტუაციაზე? ვერ ვიტყვი ახლა რომ აი ამ მოვლენების უკან დგას რუსეთი ახლა, იმიტომ რომ პროტესტი იყო სამართლიანი. თვითონ ხელისუფლების მიერ, საქართველოს ხელისუფლების მიერ აი ამ ფორმატით ჯერითი გაუგებარი იყო რაში დაჭირდა თვითონ აი ამ დეპუტატის მოწვევა აი ამ ფორმატით, ამ ფორმით. აი, თანა თავმჯდომარე ყოფილა მას თავისი. ხო, გასაგებია იქ რაღაც ორგანიზაციაში, რომელიც 20-ზე მეტი სახელმწიფოა გაწევრიანებული, მაგრამ საზოგადოება არ იყო მზად აი ამ ფორმატისთვის, იმიტომ რომ თან საუბარი. სხვაგან წაიყვანათ არ ყოფილიყო დარბაზი, ხო, ნებისმიერი სასტუმრო საკონფერენციო დარბაზში ეს უფრო უმნიშვნელოა. დიახ, ყველაზე გამახიზიანებელი მაინც იყო ის, რომ რუსეთის დუმის დეპუტატი მოკალათ და საქართველოს პარლამენტის სპიკერის სავარძელში.
ხანუ ეს ერთგვარი აღმაშფოთებელი იყო ყველასე შემთხვევაში. ნუ გალათთა რომ აღშფოთებულიყავთ, ამ იმიტომ კი არა რომ არ იცოდა რა აღშფოთებული. ხო, როგორც თვითონ განაცხადა, ამას ამნიშნულობა აქვს, თვითონ რა განაცხადა, ეხა ისეთებს განაცხადებს რომ უფრო წაფკიდოს ერთმანეთს ბუნებრივია, რაც გაახდია. ხო, მაგრამ უფრო აქ არის საქართველოს ხელისუფლების შეცდომა. ხა გავრილოვი თავისინებით რო არ ჩამოვიდოდა, ეს ფაქტია, მას ლეგიტიმაცია ამ კუთხით აქვს მიცემული კრემლში, არ ხდება ასეთი პიროვნების თავისინებით სიარული. აა თვითონ ჩვენ ეკრებოდა როგორ მოქცეული. ჩვენ აღმოჩნდა ესე ჩვენი ხელისუფლება უფრო ვაინტერესებს ჩვენი ხელისუფლების აზრი თვითონ ამ შინარს, რა შინარს დებდა თვითონ ამ რისი დანახვა უნდოდა რომ რუსეთთან ხდება რაღაც დიპლომატიური გარღვევა. არა, მანდ არაფრის დანახვა არ უნდოდა, მე მგონი აქ მოხდა ჩემი აზრით. აქ მოხდა ის რომ ეს ვერ გათვალეს, არადა უნდა გაეთვალათ, ხო რო შემოდის დელეგაცია, ყველა ხომ უნდა შემოწმდეს. აუცილებლად განსაკუთრებით რუსეთიდან შემოდის და უნდა შესაბამისად პროვინციული ღონისძიებები დასახო, რა შეიძლება ან მოიმოქმედოს და შენ რა შეიძლება დაუპირისპირო. ბუნებრივია ეს და როცა შემოდის თქვა ასეთი ტიპის ის გამწოვება არ უნდა და თქვა უარი არ უთხრა, კი ბატონო ეს მესმის ყველაფერი, მაგრამ არ იყო, მე მგონი ზერელეთ მიუდგნენ ამ საკითხს, ზერელეთ რბილად რომ თქვა, ყველაზე კარგი ვარიანტი არის ეს და შედეგად ეს გამოიყენა თქვა, ვინ არ უდგება ზერელეთ საკითხს. ჩვენ საიდან მოგვაქვს რომ ან საქართველოს ხელისუფლება ან ჩვენი სპეცსამსახურები ზერელეთ არ მიუდგებიან ამ საკითხს. ყველა ზერელეთ უდგება თავის სამუშაო ადგილას საკითხს, როგორც მე უყურებ, იშვიათი გამონაკლისის გარდა. ხო, ნუ რადგან ამ პრობლემა უფრო დიდი ამეთქი მე ამის თქვა მინდა და არა მხოლოდ თქვა ხელისუფლების. დიახ, ანუ თვითონ ახლა ეს გავრილოვის მოწვევა საქართველოში თავისთავად იყო ხელისუფლების მიერ, ხო, დაკვეთილი, ორგანიზებული. მას უნდა იყო მაშინ პასუხისმგებლობა ჩაეტარებინა ინფორმით, რა ფორმითაც ხდება ხოლმე ასეთი შეხვედრები და თავიდან აიცილებინა აი ამ უკმაყოფილო მასის მობილიზება პარლამენტთან. ჩვენ ნახეთ ეს არ მოხერხდა და საკმაოდ დაგვიანებული როცა მოხდა ამ დემონსტრანტების დაშლა, ხოლო შემდეგ გადადგა პარლამენტის სპიკერი და დეპუტატიც, ხო, ტოვებს თავის მანდატს. ანუ აქედანაც ჩანს, რომ ისინი იყვნენ ფაქტიურად მოუმზადებლები ამ კუთხით, არ ელოდნენ, მაგრამ ჩემთვის გასაკვირია, მაშინ რა ელოდნენ? ევროპული საქართველო მომზადებული შეთავაზება დატოვა აქ. არა, ყველაზე მომზადებული ამ კუთხით გამოდგა და ეს რა ეჭვს ბადებს? ისინი ბოთ პოლიტიკურად ასეთი მომწიფებულები არიან, თუმცა მომწიფებულები რო იყვნენ, მათ ეცოდინებოდა თქო, შემდეგ რა მოყვებოდა, ამას სახელმწიფოსთვის მე არ ვეშები ხელისუფლებას. თუ წინასწარ ქონდათ ინფორმაცია, ჩვენ ნახეთ აი ეს ფოტოები უცნაური არა, გიგი წერეთელთან გავრილოვის ფოტო არ გააპროტესტო და თბილისში გავრილოვის ჩამოსვლა გააპროტესტო. ეს არაადეკვატურია, მე უნდა გააპროტესტო იქაც და უნდა გააპროტესტო აქაც, იმიტომ მე გამაღიზიანა ორივე გან. მაგრამ აი ვქოთ ოპოზიცია გააღიზიანა მხოლოდ აქ ჩამოსვლა. გარეთ გავრილოვთან თბილი ურთიერთობა არ გააღიზიანა. თქვენ ამ მომზადებას რით იხსნით? ანუ ახლა ის პოლიტიკური ძალა, რომელიც ყოველთვის ფაქტიურად გამოირჩეოდა ასეთი ექსტრავაგანტული გამოსვლებით, ძირითადად ემოციებზე დამყარებული ამ ურაპატრიოტული შეძახილებით, რომელიც ფაქტიურად არაფრის მომტანია, ავიღოთ უნდა დავით გარეჯის, ნუ ვიყვირეს, ხო, და რა შედეგად, ხო, ჩვენ მქონდა ის მოცემულობა, რაც დაგვიტოვებს საბჭოთა მემკვიდრეობამ და აზერბაიჯანს არ უღირს ის ტერიტორია, ეს მონაკვეთი, იმათ რომ საქართველოსთან გაიფუჭოს ურთიერთობა და გადაინტეროს, მაგრამ ხო არ ხდება ასე, რომ ხალხის ავარდნით 10000-ობით რომ აზერბაიჯანი უკან დაიხებს, ხო? ის შემდგარი სახელმწიფო მათაც თავისი ინტერესები აქვს და ის წამოვა ამ დათმობებზე, მაგრამ ხო არსებობს ამისთვის ფორმატი, ამისი საშუალება და თან არ არის საჭირო თავის მოგიჟიანება. ხო, მაგრამ ჩვენ ნახეთ, რომ გარკვეული ძალები შეეცადნენ ამაზე პოლიტიკური ფულების დაწერა და ჩვენ მოსახლეობაში ეს წარმოჩინდა, რომ ზუსტად ეს ხალხი იცავს ეროვნულ ინტერესებს. ახლა ვერ დავიტრაბახებ ახლა იმით, რომ ჩვენი პოლიტიკური სპექტრი ამ კუთხით გამოირჩევა რაღაც სახელმწიფოებრივი აზროვნების. სამწუხაროა, ძირითადად ყველა არის ვიწრო პარტიული იმაზე ორიენტირებული და ახლა მოსახლეობამაც ხომ უნდა ამდენ წლების განმავლობაში რაღაც დასკვნები ხომ უნდა გააკეთოს, ხო, როგორ შეიძლება ხუთ პარტიაში ტელეპარტირებული პიროვნება იყოს რაიმე პრინციპის ერთგული. ერთი კონსერვატიული პარტიიდან ლიბერალურში, ლიბერალურიდან რაღაც სხვა პარტიაში, შემდეგ ოცნება, შემდეგ ნაციონალებში, შემდეგ ევრო რაღაც იმაში. ანუ ასეთი პიროვნება ხო ხედავთ რომ ეს არის სადა სკამის ალბათობა, პოლიტიკური ავანტურების ალბათობა, მეტი. დიახ, პოლიტიკური
ავანტიურისტი და ნუ ახლა ჩვენ ოდემდე უნდა გავყვეთ ახლა ამ პოლიტიკურ ავანტიურიზმს, იმიტომ რომ მოსახლეობის საქართველოს ამას არაფერი არ მოუტანია. ახლა დაუბრუნდეთ ამ გავრილოვის იმას. ანუ თავისთავად ორგანიზატორი ყო ხელისუფლება და მას უნდა ქონოდა ამის რესურსი და საშუალება გაჭირეთ გაეთვალა და თუ ვერ გაეთვალა მოეხდინა დროული რეაგირება. სანამ ასობით ჩვენი მოქალაქე, რომლებიც სამართლიანად აპროტესტებდნენ ინფორმას რითაც ეს დაგვირგვინდა და წარმოჩინდა ეს გავრილოვის ვიზიტი, უნდა იყო იმის საშუალება, რომ გადამდგარიყო თავის ძმას. სანამ არ მოხდა ამ ჩვენი მოქალაქეების დასახეჩრება და დაშლა, მანამდე რეაგირება, ანუ უკვე ანუ პარლამენტში შევარდნისის უნდა ქონოდათ მოთხოვნა? არა, პარლამენტის შევარდნა ახლა თვითონ მოსახლეობამაც უნდა აირჩიოს, ჩვენ ვირჩიოთ დასავლეთის გზას თუ აღმოსავლეთის, იმიტომ რომ პარლამენტში შევარდნა ეს არის უფრო აი სუდანის და აფრიკული ქვეყნების მაგალითი. ავიღოთ საფრანგეთი, ხო, ასობით ათასი ყვითელ ჟილეტიანების პროტესტი. სადმე გაგეგიათ იქ რომ რომელიმე სახელმწიფო უწყებაში იყო, სელობა შევარდნილი იყო, ან როგორ მოიქცეულ? ან რასაც წავენ ის ყველაფერი დაზღვეულია, რასაც ამსხროვენ დაზღვეულია და უნაზღაუდება, არავინარ ზარალდება. მილიონი ამერიკელი რომ გამოსულიყო და შეეცადა კაპიტოლიუმის, ანუ სენატის აღება. რა მოხდებოდა ამას, ხო, ნაციონალური გვარდია ხო დაშლიდა მაგათ. არის რაღაც წითელი ზღვარი, რომელიც გადალახვა არ შეიძლება. იქ არის სახელმწიფო, ეს არის სახელმწიფო ინსტიტუტი, რომელიც დღეს აბარია ერთ პოლიტიკურ ძალას, მაგრამ შემდეგ ებარება. არის ასეთი ცნება, როგორც წითელი ხაზი, რომლის გადალახვა არ შეიძლება. ავიღოთ საფრანგეთში, ხო, მრავალათასიანი, ასობით ათასი საპროტესტო აქცია ეგრეთ წოდებული ყვითელ ჟილეტიანების. სადმე ვინმეს გაუგია, რომ ისინი შეეცადნენ სახელმწიფო უწყების შტორმით აღებას, რა საბაბი არ ქონდათ თუ? მაგრამ ის შენობები განასახიერებს არა მარტო იმ პოლიტიკური პარტიის შენობას, სადაც ისინი დროებით არიან მოკალათებული და გარკვეული პერიოდის შემდეგ სხვა პოლიტიკური ძალა გადაიბარეს. ეს არის სახელმწიფო სიმბოლო, ინსტიტუტი, რომელიც წარმოადგენს ამ სახელმწიფოს, რომელიც სხვადასხვა სამინისტროებისგან შედგება და ერთობლიობაში წარმოადგენს სახელმწიფო ორგანიზმს. მასზე შტურმი თავისთავად ეს ყოველთვის იქნება ახმული, როგორც დესტრუქციული, მიუღებელი და თვითონ ასეთი მსგავსი პრაქტიკა ახლა ჩვენც გამოვლილი გვაქვს, მაგრამ შეგვიძლია ავიღოთ ახლო აღმოსავლელი და სხვა ქვეყნების მაგალითები, სადაც მსგავსი ტიპის ქმედებებს არ მიყავს სიტუაცია კარგისკენ, ხო? პირიქით ხდება რადიკალიზაცია და თვითონ ამ გარკვეული მარგინალების მიერ უფრო ავტორიტარული რეჟიმის დამყარება, ხო? და ახლა თვითონ აი ეს ძალა, რომელიც შეეცადა აი ამ უკმაყოფილო მასის სათავისოდ გამოეყენებინა, ჩვენ ნახე ხო, ყველა ლიდერი დატყმა. ეს ათასე ხდება ხოლმე ჩვენთან 99 წლის 9 აპრილიდან მოყოლებული. ხო, ჩვენ გვახსოვს ახლა და დავინახეთ მოწოდებებიც იყო, ხო? და ეს უკმაყოფილო მასა შეატოვეს ზუსტად აი ამ პოლიციელებს, რომლებიც ასრულებენ თავის მოვალეობას. ახლა რამდენი ალბათ შეიძლება და რეზინის წყლების დამიზნებით როლის გარეშე. ხო, ნუ ახლა ჩემთვის რო ეგითხათ, მე საერთოდ და გამოვიგანებდი რეზინის წყლებს, იმიტომ რომ საკმარეს იქნებოდა წყლის ჭავლით, ან თუნდაც გაზის. ხო, ჩემ მე არ ჩამარტის როგორ, მაგრამ ის რომ დამიზნებით არ უნდა ისროლა და ეს ვიცი და ეს უკვე არის სხვა საკითხი და ეს უკვე არის გამოძიების თემა, რამდენად იყო მართებული. მე ფიქრობ რომ ეს იყო მიუღებელი, ჩვენ ნახეთ იქ ათობით დასახეჩრებული დამიზნებული იყო ეს. ხო, დამიზნებული იყო რბილ ადგილებში. ხო, რამოდენიმე დემონსტრანტმა ხედულობა და არა, არ დაუკარგა, ორივე შეუნარჩუნდა. ყველა შეუნარჩუნდა. ორივე საბედნიეროდ ეს ძალიან კარგი ის არის. ხო, ნუ მაშინ ეს რა თქმა უნდა მისასალმებელია, თუმცა მაინც მსგავსი ტიპის ძალადობა მიუღებელი ერთის მხრიდან და მეორე მხრიდანაც. და აქ არის ერთი პრობლემა, რასაკვირველია, მე ერთი წამით ის რაც შეიძლება, მე ვფიქრობ, რომ ისე უნდა იყოს გაცნობილი სპეცრაზმი, რომ მინიმალური ზიანის მიყენებით მიიღოს მაქსიმალური შედეგი. ამაზე ჩვენ არ ვდაობთ. ეს არის 2x2=4. მაგრამ მე რასაც ვაკვირდები, ეს არის სახელმწიფო ინსტიტუტების მიზანდასახული დისკრედიტაცია. პოლიციის მანქანა, პოლიციის ფორმა, პოლიციის ეკიპირება, ეს არ არის კონკრეტული ხელისუფლების პოლიციის ეკიპირება, ფორმა, მანქანა, ანუ ატრიბუტი. ეს არის სახელმწიფოს ატრიბუტიკა. და აი მკვიდრდება ასეთ მე რასაც უყურებ ტრადიციასავით, რომ პოლიციელისთვის შეურაცხყოფის მიყენება იქცევა მოდად.
ეს ავტომატურად ნიშნავს, რომ სახელმწიფოებრიობა იშლება. სადაც შემდეგ ის რომ შემოგიბრუნებს ხელს, იმან რატომ გადაამეტა. მე მესმის, რომ პროტესტის გამოთქმის უფლება და აუცილებლობა, ეს აუცილებელია პროტესტის გამოთქმა, მაგრამ მე ვხედა სახელმწიფო ინსტიტუტის, პოლიციის და ჯარის დეგრადაცია უკვე მოხდა და ამან რა მოგვიტანა ჩვენი რუკა ამას მოწმობს. იმიტომ რომ იდეოლოგია არ არსებობს, მოდური არ არის, ჯარში წასვლა მოდური არ არის. აქვეყნის დაცვა შესაბამისად ქვეყანა არის სამ სახელმწიფოს აღიარებს მსოფლიოს ნაწილი. ერთი საქართველოს ტერიტორიაზე. ეხლა მიდის პოლიციის, აი ამ საფრთხეს ვერ ხედავთ თქვენ? დიახ, მსგავსი რამ თვალშისაცემია, ეს არა მარტო აი ამ მოვლენებთან არის დაკავშირებული. სხვა მოვლენებიც იყო, თუნდაც ბანკისის მოვლენები, მანამდეც მთელი რიგი ფაქტი იყო დაფიქსირებული თავისთავად. და პოლიციის მანქანას როწვავს, ჩემ ფულით ნაყიდი მანქანაა ეს, მისი ფულით ნაყიდი მანქანა, რა უხარია როწვავს, შემდეგ ის ყიდვა მოუწევს. ხო, ნუ მე აქ უფრო მიმაჩნია ეს კომპლექსური პრობლემა და არა კონკრეტულად პოლიციისადმი უკმაყოფილების გამოხატვა. აქ უფრო არის მთლიანად ქვეყანაში არსებული პოლიტიკური სისტემისადმი ნდობის დაბალი დონე. მე ასე მიმაჩნია, იმიტომ რომ ჩვენ გვახსოვს გახმაურებული სასამართლო პროცესები, სადაც იკვეთებოდა გარკვეული პოლიტიკური დაკვეთები. ვახსოვს ახლა ნაციონალების დროს მთელი რიგი ისეთი ოდიოზური საქმეები, სადაც იყვნენ ჩართული ხელისუფლების წარმომადგენლები, დღეს ისინი სწორჩებიან პოლიტიკაში, ეს თავისთავად მოსახლეობაში აჩენს დიდ უკმაყოფილებას და უნდობლობას იმ სტრუქტურებისადმი, რომლებიც პირად მოვალეობაშია აი ასეთი მსგავსი ფაქტების შემთხვევაში მოახდინოს დროული რეაგირება და თუ საჭირო გახდა იმ პიროვნების დაკავება, რომელიც შემჩნეულია რაიმე კანონის საწინააღმდეგო ქმედებებში. ეს შეკითხვები არსებობდა წლების განმავლობაში, ქართულმა მოწნევა სამწუხაროდ ვერ მოახდინა. აი ამ სიტუაციის გამოსწორება, რა და ჩვენ გვახსოვს სამართლიანობის აღდგენა იყო ერთ-ერთი უმთავრესი რის ტალღაძე ზუსტად ქართულესნებმა მოვიდა ხელისუფლებაში 2012 წელს. აქ არის სხვადასხვა უწყებებისადმი უნდობლობა, პროკურატურა, სასამართლო, მაგრამ ჯოხით ხდება პოლიციას, რადგან პოლიცია იცავს მართლწესრიგს და თვითონ ეს საპროტესტო ტალღები, თუმცა ეს ბოლო დღეების ის საპროტესტო ტალღა ზუსტად მათ კისერზე გადის, რადგან ზუსტად ისინი იცავენ წესრიგს და ეს უკმაყოფილება მასების ამ კუთხით გარკვეულწილად გასაგებია. ეს არის ერთგვარი სიგნალი ხელისუფლების მიმართ, რომ მათ მოახდინონ აი ამ უწყებების, არ ვიცი როგორ მოახერხებენ ამათი რეაბილიტაცია, აი ცუდი სიტყვა ალბათ რეაბილიტაცია, ხო, ნუ მათი იმიჯის ამაღლება, ხო? ჩვენ შეგვიძლია მაგალითად მოვიყვანოთ ამერიკული ფილმები, თითქმის ყველა ფილმში, თითქმის კი არა, ყველა ფილმში არის ხაზი გასმული, რომ პოლიცია იქნება თუ ეს FBI, აი ეს სტრუქტურები ზედმიწევნით ცავენ თავიანთ უფლებებს, თავიანთ მოქალაქეების უფლებებს და მათ გახაზულ პრეროგატივას. ჩვენ გახსოვს, ხო, იქ ერთი პოლიციის განყოფილება, რომელიც მეორე პოლიციის განყოფილების ტერიტორიაზე შედის, უკვე იქაც მიდის რაღაც ერთგვარი კონკურენცია, რომ როგორ, ხო, ჩემ ტერიტორიაზე მე ვაგე პასუხს და მე მივხედავ. ანუ ასეთი და ჩვენთან მსგავსი რამ არ არის, ხო? რამე მოხდა? ჩვენ გამომარჯვეს დონეზე დარჩა. ჩვენთან რამე ინციდენტი მოხდა, იქ სპეცსამსახურებმა რაღაცა ვერ გათვალეს, პირდაპირ დარტყმა მედი შემდეგ სპეცსამსახურებზე. არა და არსებობს სხვა უწყებები, რომლებიც ვალდებულნი არიან მიეღწიონ მას ყურადღება. ერთი დაფინანსების გაზრდა სპეცსამსახურებზე. მეორე გისწომილებები, გადასწომილებები, რაც იყო ადრე სააკაშვილის დროს, ეს სოდი და კუდი, ხო, გვახსოვს ეს დიოზური უწყებები. გამოეძინა, ხო, რამდენი უწყება ახლა პრეზიდენტის ადმინისტრაცია, პარლამენტი, პრემიერ-მინისტრის ადმინისტრაცია, იუსტიციის აპარატი, სასამართლო, გენპროკურატურა, ანუ ყველა უწყება თურმე განზე დგას, მაგრამ ჯოხით ხდება სპეცსამსახურებზე, რომელიც ფაქტიურად შინაარსობრივად არის სახელმწიფოს ხერხემალი. ესეც არის უცხოური სპეცსამსახურების სამიზნე, თუმცა ამის შესახებ ჩვენ ვილაპარაკებთ ჩვენი გადაცემის მეორე ნაწილში.